Ziziguri სახელობის შახტის დასახლებაში არსებული კრივი ზარბაზი უკვე წლებია არ შეკეთებულა. Მოკრივეებსი გვარჯიში გაუსაძლის პირობებში უწევთ. Დარბაში დიდი ხანია მათ არც სველი წერტილები და არც ელექტროენერგია არ აქვთ. Ადგილობრივი თვითმართველობის გადაწყვეტილებით აღნიშნულ კრივის დარბაში სარემონტო სამუშაოები უახლოეს პერიოდში დაიწყება. Შესაბამის მას ამსახურმა უკვე აზომვითი სამუშაოები იქ აწარმოა. Teliubani, meti sporti, jak harari araperi, jak ai buliari skrivit. Romeli bavši sa gnagači, roħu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 ħ
ბავშვების ნაკლებობა. მეც ვერაფერნაირად ვერ ვაჩერებ, თუ რაღაც არ შეიცვალა და რაღაც არ გაკეთ და ბავშვებს მე ვერაფერს ვერ გავაჩერე. კრივის დარბაზის სარეაბილიტაციო სამუშაოები ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდება. ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებითვე მოხდება შაორგესის ადმინისტრაციული შენობის წინ დასავლეთ შახტის მიმართულებით რკინიგზამდე არსებული კიბის შეკეთებაც. ორივე ინფრასტრუქტურული ობიექტის რეაბილიტაცია 2014 წლის ბოლომდე დასრულდება. Ეს არის ჩვენი მთავრობის და მათ შორის ჩვენი რაიონის ახალი ხელმძღვანელობის უმთავრესი პრიორიტეტი. არის რამოდენიმე წერტილი, რამოდენიმე მიმართულება ტყიბულის რაიონში და მათ შორის ქალაქ ტყიბულში, რომელიც უნდა მოვიდეს სისრულეში. ერთ-ერთი თქვენ ხედავთ ახლა, ეს არის კიბის აღდგენა, ვიყავით სპორტულ დარბაზში და არის კიდევ სხვა მრავალი პროექტები, რომელიც იმ ეკონომიის ხარჯზე, იმ ფუფუნების ხარჯზე, რომელიც ადრე უხვად გაიცემოდა ხოლმე, ეს არის პრემიების სისტემაზე უარის თქმა და ამ თანხებით დაფინანსდება ეს აღნიშნული ინფრასტრუქტურული პროექტები. მიმდინარე კვირაში დაიწყება ფორჩხიძის ქუჩაზე გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები. აქ ბეტონის საფარი 40 მეტრის სიგრძის მონაკვეთზე დაიგება, სადაც გზის სიგანე 3 მეტრი იქნება, ხოლო სისქე კი 16 სანტიმეტრი. სამუშაოების დასაწყებად პროექტი უკვე გამზადებულია. ფორჩხიძის ქუჩაზე ყოფილი ჯავშვილის ქუჩა იყო ცნობილი, იგეგმება 40 მეტრიანი გზის მონაკვეთის ბეტონის საფარით დაგება, რომელიც ფაქტიურად დაიწყება ყვალიდანვე. გამზადებულია პროექტი, ხარშთაღრიცხვა, ეს გზა იგება იმ ეკონომიების ხარჯზე, რომელიც გაკეთდა წინარე ტენდერებიდან.